ვინ ყვიროდა დილით? მამა შენი. ვინ იქნებოდა ვერ გავიგე, მე ვიყავი, საკიდლების სიას ვწერდი. რა შუაშია მერე იქ თუ სიას წერდი რა გაყვირებდა? რა მაყვირებდა და მუსლს რო ავლებთ ყველაფერს და არაფერს არ ტოვებთ, ეგ მაყვირებდა. ფულის ყადრი კიდე თქვენ არ იცით. დავიმარაგე გუშინ წინ, რა ქვია კაცო, ხრუხუნებს რო ეძახი შენი ძმა. სად არის აბა? მუსლი აქვს გავლებული. უნდა წავიდე და დავიმარაგო, იმიტომ რომ სკოლა იწყება კაცო და ყოველ დილით მაგას ჭამს ხოლმე ბავშვი. აი ამ თემას დილის 9 საათზე რატო განვიხილავთ? ომარიკო სად არის? ძინავს კაცო ბავშვს, არ გააღვიძო, ნუ ყვირი ხარ. ისე ყვიროდი რომ გაეღვიძებოდა. მიდი აბა ნახე გაზით ხო არ გაიგუდა. რა გაზით გაიგუდა, გოგო? ვაიმე დედა. ომარიკო! შველეთ. რაო საყიდლების სიაო? აჰა, ლუდი. მიწის თხილი. საოჯახო ნაყინი. კაი ომარიკო, კაი, მიდი დაიძინე. არა ცოცხალია ბავშვი ხო. მოკლედ ორ ნაბიჯში მივდივარ მე რაღაცა სლოგანი ქონდათ მოემზადე მარტივადო თუ რაღაცა და ვნახო ერთი რა არის. ფარაქიც მაქვს, ქულები მაქვს დაგროვებული ზედ იმდენი რომ რა ვიცი, მილიონი. აი, ვაფლი დამავიწყდა. ინგა რაღაცა ხმა გავიგე, მე მგონი ბავშვი გაიგუდა. ხო, მიდი აბა შეამოწმე.